ვირა 27 აპრილი დღეს აღდგომა აღდგომა ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ბავშვ როમે მეყავი ცითელი querchi მიყარდა და გორაობა ცითელი querches კიდევ იმტომ მიყარდა ეს დღე რომ აღდგომას დასვენება იყო და არც სკოლაში წასვლა მიწევდა და არც არანაირი საქმის კეთება მე რე იყო და როცა გავიგერასნიშნავს აღდგომა მიხვდი რატომ დავყავდი დედას ეკლესიაში. მე როგორიც ვცხოვნა ერთ ველოდი ამ დღეს. მოკლედ დღეს აღდგომა 27 აპრილი და ჩემთვის კიდევ იმიტომ არის ეს თარიღი მნიშვნელოვანი, რომ ჩემი მეუღლე ამ დღეს არის დაბადებული. როცა ლეილა ცოლად შევირთე იმ წელიწად აღდგომა 27 აპრილს და એમ თქო მოგლეთ ერთად აღვნიშნოთ აღდგომა და ჩემი ოგლის დაბადების დღე. წელსაც ასე გამოვიდა. მე კიდევ ვის მოხდა რომ 27 აპრილს დაიბადა ჩემი უფროსი შვილი, ჩემი მანანა. და აი წელს კვლავ 27 აპრიליה აღდგომა და ჩემი ნერსა და მანანას დაბადების დღები. დილდან რო დაიწყო სტუმრების მოსვლა მეორე დილამდე კარი არ მიხურულა მე კი ერთი შევწუდე ა დღ coma დღეს ჩემს აღში кайფია მე გმუშაობ რეპეტიცია მაქვს იმიტომ რომ ეს საქმე არ მოიჩდის ესეი პრემიერა მაქვს მარჯანიშვილის თეატრი თელი საღამო რეპეტიციაზე გავატარე გენერალური რეპეტიცია იყო და ხან 12 საათამდე გაგრძელდა 28 აპრილი, ორშაბათი. აღდგომის მეორე ორშაბათი ყოველთვის ძალიან დაკავებული დღე მქონდა და რაც ასაკში შევედი, ეს მოუცილელობა კიდევ უფრო გაიზარდა. დილაუთენია გავდიოდი ხოლმე ჯერ ჩემი მშობლების ასაფლაოზე, მეორე ახლობლების. დილი თავდეკი, სანტელიავანტე, ჯერ ჩემს მშობლებს მოუხადე ბოდიში შემდეგ თანახლობლებს. ვინც ხარე ვერ გავედი სასაფნოზე და წავედი თეატრში დღეს პრემიერაა ისინ დღეა საბოლოოდ შევთანხმდით რა უნდა გავაკეთოთ საპრემიეროდ 29 აპრილი სამშაბათი დიდიდანვე გღელვა ცოტა ნერვიულობა წესთა და რიგით არ უნდა მქონოდა ნერვიულობა 50 წელია სცენაზე ვარ მაგრამ მაინც გამორჩეულად ღელა 12 წლის შესვენების შემდეგ პირველად გავდივარ ჩემი მშობლიური თეატრის სცენაზე. ყველა მეკითხება რატომ არიყავი ეს 12 წელი სცენაზეო. Пашу хочетs ერთი მაкс, იმიტომ რომ ეს ხდება თეატრში. აიწყობა რეპერტუარი ისე რომ შეიძლება საჭირო არ იყოს. არადა კვირაში 7 დღე ოფიციალ დაკავებული, ხან კვირაში 8-9 სპექტაკლი ვითამაშია. erea galva imito mkhonda kidero spektakshi dziritada da khagazirdebi monatsirouben i fikre arm imtqonos jagrtvebama ar shevtskhve metki arvitsi tu armatqveben qelaferma kargat chayera saotserat qvaqopili darchabaqurebeli andesro laparakob khomda vtqat ra spektakli i oda premiera ეს არის ბიგმალიონის ქართული ვარიანტი აკა მორჩილაძეს და ლევანツურაძის პიესა. დოჩემ იაზგით მოახერხეს რეჟისორმაც ავტორმაც ხატוארმაც კომპოზიტორმაც პატარა დგესასაული გამართეს თეატრში. ამ ქართული ვარიანტის მიხედვით მე ჰიგინსის მამას ვთამაშობ კრიგოლს პრემიერა გვენდამ თორდა მოლოცვეები, თელამბები, სახში დაობრუნდი და ღლივი ვიყავი ებრა მაგრამ ვegar დავიძინე, თელერამე არ მიძინია. ყოველწასია პრემიერის მერე. ოჯახწევრები მეუბნებიან წადი და ისვენე, სპექტაკლი გაქვს ხვალო. ჩემი შვილი შვილი მაისის თვეში არიან დაბადებულები. ბიჭი შვიდ მაისს ხდება 15 წლის, გოგო 9 მაისს 16-ის. ორივე ტიროდა პრემიერაზე. ის ველოდი კონდა, საწეთვალები, გოგოკი მოთქმით ტიროდა. არ გამკვირვებია, არჯაინ შვილის თეატრის სცენაზე პირველად მნახე. 30 აპრილი, 4 შაბათი. დღეს მსუბუქდებია. ის შეშენდი გადაღლილობით რომ არ მიცოდი საღამოს ფეხზე დგომა შევძილებდი თუ არა და მთელი დღე არავის ველაპარაკებოდი. თელი დღე განმარტებული ვიყავი თავს უფრთხდებოდი პრემიერის მეორე დღე ყოველთვის ძვიმია იმღავას ისევე ვერ დავიძინე იმიტომ რომ წინ იყო ხუთ შაბათი და ჩემს თятиაც შე მეგობრის, ჩემი კოლეგის დათოდვალის 70 წლის იუბილეი მართებოდა მეც არავითარი სურვილი არ მქონდა უჩემოთ ჩატარებულიყო ეს ამო პირველი მაისი გუშაბათი რადგან ჩათვალეს რომ პრემიერა ჩავლილია ჩემი ოჯახი დილიდანვე შეტევაზე გადმოვიდა ეს არ აგვაქვს ის არ აგვაქვს იქ ფულია გადასახტელი 1000 ლმანი როგორც შენ ქართული ანდაზა მიუჩვევეს დააჩვევდა დააჩვულს ნუ გადააჩვევო და ცოტა საოჯახო საქმეებით დავიტვირთე აი 1000 წვრილმანი და ბაზარი. ნიშნულოვანი ერთი რამ მოხდა. ბაზარში 1000 მოლოცო მივიღე პრემიეროდ. გამიგვიდა რომ ამდენ ხალხს მოესწრო სპექტაკლის ნახვა. რაც ეხება 1000 წვრილმანს, ერთ მაღაზიას Garedan Tsarcit მივაწერე 950 წვრილმანი. 10 რაღაცა მოიხსოვე და არცერთი არ ქონდათ. საღამოც და თოალიშვილის საიუბილეო საღამოზე წალდი. მიესალმე ოპერე და მერე ბუდიში მოუხადე. ბანკეტზე ვერ წამოვალ, პრემიერა მაქვს მეთქი. 2 მაისი, პარასკევი. სპექტაკში ჩემთან ერთად თამაშობენ კოტოთოლორაია და თამარხი ფრაზე. ეს ერთი ოჯახია. ჩვენ ვართ ამ სპექტაკში მონაწილე უფროსთაობა. კოტეს და გარდა ეცवला თੁਰმე და დღეს გაგვიმხივა თੁਰმეც დღები ეს ამბავი მომხდარი იყო მათ კი ულისტკივილი აიტანეს და არავის არ უთხრეს ამ პრემიერის დღეს ხდება ამ სახეების ცხოვრებაში სახლში მიცვალებული რომ ყავდეს თუ სპექტაკლის ბილეთები გაყიდულია, არავითარ შემთხვევაში არიხსნება სპექტაკლი. ჩემ დრუსოსე იყო. დღეს მნიშვნელოვანი საარაფერი მომხდარა. სპექტაკლის დაწების წინ საზოგადოებრივი არქი ჟურნალისტები და ტელეოპერატორები მესწუმრნენ. ეს მithres 15 წუთიანი ფილმის გადაღებას ვაპირებთო. ამ პრემიერით გვინდა დაიწყოთ და დავამთავროთ 15 მაისს. er hat um einzeder am 15. mai's mätki. indem er um 75 jelis xdebit 15 mai's o. kaup wire витo mar makhsordan. daiqro spektakli da imatas daiqres filmis gadageba. ase gaertian da chem pis usaqvarlesi kino da teatri. gulisebshi kamera darbashi magurebeli მე გეკითხავთ და ახლაც მკითხეს: "კინო უფრო გიყვართ თუ თეატრიო?" როცა მეკითხებოდნენ, "თეატრი უფრო გიყვართ თუ კინო?" მე ვპასუხობდი "ღვინო". ახლა რომ მკითხეს: "კინო თუ თეატრიო?" მე ვუთხარი "თეატრი". იმიტომ რომ ცოცხალი შეສrawValueა მეთქი. კინო ფონოგრამას მაგონებს, მომღერალს, რომელიც ფონოგრამით მღერის. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით. сами майси шаბათი აღდგომის მომდევნო კვირა შაბათამდე ისე გავატარე რომ სასაფლაოზე ვერ გავედი დღეს კი ძალიან ახლობელი გავისტუმრეთ წucharebis დღე იყო და ბევრი სასიამოვნო სიტყვებიც კი მოისმინე სპექტაკლთან და გავშიერებით ਬევრს ძალიან გავოხარდა რომ თურმე კიდევ შემიძლია სცენაზე დგომა სურვილიები ერთი იყო იდეა დითხან სხვა ურები ને შენს თავს შენ შემოგევლეთ ახლა რადიო თავისუფლებაში მივდივარ